Milanis reisit, Kutaishi chamophrenili, 20 წლის გოგო ამდრომდე Kutaisis ინფექციურ საავადმყოფოში რჩება. Ექიმები ამბობენ, რომ პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია და მას ამ დროისთვის ტემპერატურა 37.2 გრადუსი უფიქსირდება. Მედიკოსების ვარაუდით, გოგონას მწვავე ვირუსული ინფექცია აქვს, თუმცა ანალიზები ლუგარის ლაბორატორიაში მაინც გადააგზავნეს, რომლის პასუხი ცნობილი დღეს საღამოთი ან ხვალ დილით გახდება. იტალიიდან ჩამოფრენილი გოგო Kutaisis ინფექციურ ცენტრში გუშინ დღის მეორე ნახევარში გადაიყვანეს და ის ბოქსირებულ პალატაში განათავსეს. Დამაკმაყოფილებელია მდგომარეობა, უცნობი ეტიოლოგიის ცხელება არის, ჩვენთან 37.2 ტემპერატურა, მოთავსებულია სრული ბოქსირებულ პალატაში, პერსონალი ეკიპირებით ემსახურება მას, მიდის გამოკვლევები. Თუ საზოგადოებრივმა ჯანდაცვას არ მიდის კონსულტაცია, ჩათვლიან საჭირო რაიმე სპეციფიკური ანალიზები ჭირდება კორონავირუსზე და ასე შემდეგ, ამაში და მზადყოფნა არის.